მიზნიდან უნდა გამოვიდეთ რა, ყველა ადამიანი ალბათ რა გვინდა ხო და იმ ადამიანებმაც, რომელიც ეხა მეორე პოლუსად არიან აღქმული და იმ კონკრეტულმა პარტიამ ის მიზანი რაც არის, რომ ეს ქვეყანა იყოს თავისუფალი დემოკრატიული დასავლური სამყაროს ნაწილი, მაგ მიზანს რა ემსახურება, იქიდან უნდა გამოვიდნენ და იქიდან უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფაქტიურად, არ ვიცი რამდენი წელია, 13 წელია გვათრევს ეს ქოცი ნაცის ძახილი აქეთ-იქით ხო ამ ქვეყანას ხო და ნუ იმ ადამიანმაც, მათმა ასე ვთქვათ, პოლიტიკურმა ლიდერმაც და მაგ პარტიამაც ჩემი აზრით, ეს ჩემი როგორც ერთ-ერთი მოქალაქის აზრი არის, რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტილება უნდა მიიღონ, რომ ეს ესე არ იყოს, იმიტომ რომ თავისი ოპონენტის მოედანზე თამაშობენ ამ ყველაფრით ამდენი წელია და ამდენი წელია აგებენ მაგ მოედანზე, ხო? და თუ რაღაცა რადიკალურად არ შეცვალეს, შემდეგ სულ აგებენ. თვითონ არ ეტყობათ არაფერი მაგის შემცვლელის ან მაგის გამო.